کارتون سومار ماست می‌دونی تیسیامونیم دارتون می‌گویم کمپلکس رو پلودای کن با ایت با میشم اتی رو با خزی می‌ده گاوسته Good time so far. It's a very nice hotel we stay in. What are the roads for the trips? Yeah, for sure. I think they have a very good team, and we have to play well to beat them. So, but we are focusing on our own team and came yesterday. But so far, it's been very nice. People have been very friendly and very nice hotel, nice arena. Focus is to win at least three matches. It doesn't matter which one. It's on the team. We have some players who was injured also. Danis პირველი ჩამოგვრთელი ზე უფრო პარების მოთამაშეა. უფრო მოტივაციაც დიდი იქნება და უფრო კარგად ვთამაშობ. Თევისტასი დაბრუნდა საქართველოში, უმნიშვნელოვანესი მატჩი ელოდა ჩვენს ნაკრებს, მინდა სარგებლო შემთხვევა და გულშემატკივრო თქვა რომ მოგზანდნენ, ხარდაჭერა აუცილებელი და მნიშვნელოვანია, ამიტომ გამარჯობა ფაქტობრივად გვაძლევს უკვე გარანტეს იმის რომ ამ ჯგუფში დარჩები და შემდგომი გამარჯობა უკვე პირიქით საშუალებას მისცემს ჩვენს ნაკრებს თუ პირველ ჯგუფში აღზევდეს, ამის შესაძლებელი და პოტენციალი ჩვენ ნაკრებს აქვს, აუცილებელი ხარდაჭერა და რაც უნდა აღნიშნეს, საორგანიზო კუთხით ყველაფერი მაღალ დონეზე ორგანიზებული, ასე რომ ყველა წინა პირობა რომ საჩოგბურთო ზეიმი შედგეს და თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს შანსი რომ უკეთ ამ ზეიმის მონაწილენ და ვეპატეჟები გულშემატკივროს და იმედი მაქვს რომ ჩვენ ნაკრები გაიმარჯვებს. კარგი განწყობა არის გუნდში, ვემზადებით, სამი დღის უკან ჩამოვედი მეც, კარგ ფორმაში ვარ, ცოტა ფეხის პრობლემა მქონდა. ხა უკვე ყველაფერი კარგად არის. მეტოქე პირველი ნომერი არის 300 რაღაცა ერთეულებში 300-დან არის ახლოს. პარების ძირითადად უფრო პარების ჩაგურთელია. ჩვენ შანსები მეთვლიო ძალიან დიდი გვაქვს აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ, მე თვითონ სახლში ვთამაშობთ. და გულშემატკივრის ფაქტორი ალბათ არის. რა თქმა უნდა, ყველას მოუწოდებ რომ მოვიდნენ, მხარი დაგვიჭირონ, ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ეს, საერთოდ. Well, so far it's been very nice. People have been very friendly and stay in a very nice hotel. The arena is very nice. The surface is good. So far it's so good. So we're looking forward to a nice week and some good matches in the weekend.